მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსახის სტუმრებო, ტაროსახის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსახზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, კლასიკური ტარო, რაიდერ ვეითი, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს. ყველა სხვა დანარჩენი ტარო, რომელიც ოდეთ ამაზე აგებული, აი ამ ძირითად პირველ ტაროზე, ტარო რაიდერ ვეითის ტაროზე. Simbolurat, figurebi, nahatebi, simboloebi, elaperi. Mogret, ce mă carge pot res, gaișle bataru, aset temase. Rast kvenzelinga su hrtai hrtai res, gulși, rai, rats capi, crept, elase metat. Da, rats armugit kinet, elase dit problemat, tres treobit. Ai sarit kvenis apicrali. Rats arist kventuis, ai rats nairat. Ertgvari energeticuli bloki, ertgvari energeticuli tu emoțiuri, ai se dam tgunveli, razedat skepi creva, tu ai rogor i kneva rana, ira ti kneva rogor ganu i tardeba, procese bim. Arata, citra, are guavit kneva homerom, es drebit gaiv lista, dro, čarec hal sam, quella pers. Magram guavit kneva ovutui sarguax endeba, ies principi, sam paros mire principi. Rom este trebuit să caivli, este moment ebi, este moment ebi, rad celen zimet kvatev, chuen picrep, set vince, gulze, de sai tot emoție, este spela perigada, vats arsulši. Este guavit gleba. Da, rad snai rad vitrgune, bit v nerviu lopt, da, asi șemne, guimorcile ben, moglet, chuen picrebi, guimorcile ben. Vnahotertit, kveni picrebi, ehla, dres, rogorie. Sait midis tkveni pikrebi. Nahot. Tkveni pikrebi, ai ehla vinc miqurebt, mimdinareob sajaro gashla. Garantias ratkma unda ver vizlevi, ro qvelaze tkvenze rezonirdeba es informatsia, imito ro tkven bevr mihart. Es video zalyan bevr adamians moivlis, kho gesmit, zalyan bevri adamiani nakhavs mas. Da ranerat chekpirdet, rom ai es rezonirdeba tkventan mimartebashi. Tumca, magopili adamianebi mtseren da meunebian rom tkveni videoebi tkven tskhovebaze rezonirdeba. Es zalyan kargia, zalyan mikharia. Moglet, mains darchit videos bolomde miqurat, sheleba tkven iqot is adamiani, vizedats rezonirdeba es informatsia. Vnakhot ra informatsia amovide, amova. Ra programa shedgeba, ase vtkvat, taros arkanebisgan. Imto ramas zalyan didi mishneloba aks. Tkvens tskhovebashi, tkvens momoval tskhovebashi, ra programats amova, tkven iknebit shemsre ai am informatsiis. Davitskot. Rogor chanhart tkven ekhla. Rogor chanhart tkven ekhla. Miuhedavat imisa ro ragatsa fikrebi gakt, ragatsa iseti, magra main shemartebit khart da es zalyan kargia. Rom qvelaperi gamova, es gadasarevia tkveni ganzqoba. Qvelaperi kargat ikneba da martlats qvelaperi kargat ikneba, imito ro tkven gakt imedi, rtsmena. Gesmit dghevandeli dghis, khvalindeli dghis da ra mogerevat arts araperi. Tkven ar khart marto, tkven khart ასე ვთქვათ, გაძლიერებული საკუთარ თავში და რწმენაში. Რაღაც ერთი, ეს არის პირველი არკანი, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი, ახალი ციკლი, ცხოვრებისეული ახალი ციკლი და ვნახოთ აბა რა გაგრძელება ექნება ამას თქვენთვის, რა გაგრძელება ექნება. Თქვენ იმედი გაქვთ რომ გაიმარჯვებთ კონკრეტულ სიტუაციას, ან კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელიც ცოტა არ იყო ძალიან ვერაგულად შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში. Აი. Სიტუაცია, რომელზედაც თქვენ გაიმარჯვებთ. Იმიტომ რომ თქვენ ნახეთ, რამდენიმე ბერკეტი გიყრიათ ხელთ, დიპლომატია, ჯგუა, გონება, ფინანსები. ხო გესმით? Ნუ მეტნაკლებად ეს ყველაფერი გაგაჩნიათ თქვენ. Და რას დაგაკლებთ? Ასე ვთქვათ, აი სიტუაცია, არც არაფერს. Ან პიროვნება. Ვნახოთ, ეს პიროვნება სად აღმოჩნდება, ან როგორ დაგიპირისპირდებათ თქვენ. Ო, დაგიპირისპირდება, თქვენ წარმოგიდგენიათ. Აი ეს სიტუაცია, ცოტა არ იყოს სერიოზულ წინააღმდეგობას გაგიწევთ.
Modit, ეხლა გავშიფროთ ეს სიტუაცია ორი მიმართულებით. Შეიძლება გავშიფროთ, იმიტომ რომ მე თქვენ ეხლა ვერ ხედავთ და ამიტომ ზოგადად ვსაუბრობ ეხლა ამ ინფორმაციაზე. Ეს ინფორმაცია ეხება ორ ადამიანს, პირად ურთიერთობას. Შეიძლება ის იყოს კარიერასთან დაკავშირებულიც, ნუ რაღაცა კომპანიონთან, ან ხელმძღვანელობასთან, ან თვითონ სამსახურთან დაკავშირებით. Მოკლედ, სამსახურთან დაკავშირებით ფინანსური გარღვევა ან რაღაცა წარუმატებლობა და იცით რა არის ვერაგობა, ზურგს უკან მახვილის ჩაცემა, ხო გესმით? Აი რაღაცა ესეთი ღალატი, ორგულობა ეს სამსახურში. Რა შეეხება ახლა პირად საკითხებთან დაკავშირებით? Პირად საკითხებთან დაკავშირებით აქაც დიდი ერთგულება არ ჩანს, თუმცა თქვენი დამოკიდებულება ჩანს ძალიან ისეთი ღრმა ამ ურთიერთობის მიმართ. Დამორჩილებული ყავხართ თქვენს პარტნიორს, ძალიანად მთელი გონებით და რაღაცა და თქვენ ფიქრობთ რომ როგორ უნდა მოიქცეთ ახლა ამ სიტუაციაში, არადა არ გეთმობათ ეს თქვენი პარტნიორი, როგორ უნდა გაუშვათ ხელი და იმდრო გზნობები გაქვთ, გესმით? Დემონურად ხართ თქვენ. Დემონურად ხართ თქვენ შეპყრობილი, შეყვარებული ამ პიროვნებაზე და ვერ ეხსნებით, ვერ გადიხართ მისი ცხოვრებიდან, ე? Აი ეს არის ჩარეული, აი. Demoni, ეს არ არის, არ გეგონოთ ახლა რქებიანი და ჩლიქებიანი და კუდიანი კაცი. Demoni არის ჩვენში ჩემოკარგება, ეს არის სისუსტე, რომელიც ჩვენ გვიფორობს, რომელიც ჩვენ გვიმორჩილებს. Ეს არის მეტი არის, ეს არის შიშები. Ეს არის სიყვარული რაღაცა გადამეტებული სიყვარული რაღაცის მიმართ, ვინმეს მიმართ, აი ეს არის. Demoni ქვია მაგას. Ხო რომ აი რაღაცნაირად უნდა დაძლიოთ ახლა აი ამას ამ დემონს ასე ვთქვათ, რომელიც არის თქვენში დავანებული. თუმცა არის თქვენში ის რესურსები, რომ თქვენ ამას ყველაფერს შეძლებთ. რესურსები არის და ერთადერთი რაც გჭირდება თქვენ ახლა რომ მოიყვანოთ ეს რესურსები აქტივობაში. ხო გესმით? გააქტიუროთ. რესურსები არის თქვენში. მენტალურიდან დაწყებული, მატერიალურით დამთავრებული. Თქვენში არის ეს რესურსები, რომ თქვენ დაძლიოთ აი ეს თქვენი მდგომარეობა. მოგესმით? აი ეს არის. მოკლედ, საუბრობთ რაზე, როგორ ხედავთ ტარო თქვენ დღესდღეობით, თქვენ სისუსტეებთან, თქვენს ფიქრებთან დაკავშირებით. Შემდეგ, მოდით განვაგრძოთ ახლა, რა მოყვება ამ სიტუაციას ხვალზე, ერთვეში და ასე შემდეგ, ნახოთ. Ამოტრიალდა კარტი. აი, ორი ცალი კარტი ამოტრიალდა. ორი ცალი კარტი, ხო რა? აი, აქ ამოვიდა ესეთი სიყვარულის თასი, ამოვიდა მეფეთანაც სიყვარულის თასით. სავარაუდოდ თქვენ ხართ მამაკაცი, მაგრამ იგივე შეიძლება ითქვას ქალბატონზე, რაც შეყვარებულ ადამიანზე საუბრობთ, რომელიც არის ყურებამდე შეყვარებული პრავალ პარტნიორზე. Da, unde ai mușaut să cutar tauze ce mă cargo? Să dați ara jobs, gaz la jobs, o hoga gigia, tu dau jot argamus, gamogdit, sac mi era pe ream, tu ești pirou nebasan. Unde ai atcheta obrot, ai mușaut să cutar tauze, gaz lierde, tă gahvide, da mulți e tobitan. Rat om, imit om rom, s-a împarot cu enaset naira, da gajil doept. Ram dengerat cu en gamu am jgaunept, simt kices, sulier simt kices, im denger s-a împarot cu en bonuseps, ასე ვთქვათ, გარგუნებთ და მე მგონი ღირს, ხო, ბონუსი და უშუალოდ ახალი ურთიერთობა, ურთიერთობა რომელიც თქვენი იქნება, გესმით, თქვენი საკუთარი და აღარ დაგჭირდება და ესეთი ბრძოლა, ასე ვთქვათ, რომ როგორ ვაფიქრებინო მას, როგორ შევაყარო თავი მას და ასე შემდეგ. Თუ არ უყარხართ 100 წელი გაუშვით, ან გადით მისი ცხოვრებიდან. Აი ასე შემოკარგება, ასე არ უნდა დახარჯოთ ნერვები და ენერგია, როცა ხედავთ, რომ არაფერი არ გამოდის. თქვენ გაფიქრებაც არ გინდათ ალბათ მაგაზე, რომ არ როგორ თუ არაფერი არ გამოვიდეს, ხო? ესეც ერთგვარი პატივმოყვარეობა. ესე იგი, ნახეთ, პატივმოყვარეობა და თქვენი დამოკიდებულება რაღაცა მაცტურის მიმართ, ხო? ეს უკვე ორი სისუსტე თქვენში, ორი. Ორი სისუსტე, პატივმოყვარეობა და მეორე თუ როგორ თუ, აი როგორ თუ აი ესე არ შევუყვარდი და რას რაღაცა ესეთი. სისუსტეა, მოკლედ ეს ორივე თვისება არის სისუსტე. Მოკლედ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო უახლოვეს დღეებში, უახლოვეს პერიოდში, რამეს თუ
შეცვლით თქვენს თავში. Ai თუნდაც ai am საუბრის მერე, ხო? Თუნდაც am საუბრის მერე ნახოთ. Rame tu შეცვლით თქვენ am საუბრების მერე. Ეს უკვე ძალიან კარგია, თქვენ იწყებთ ბრძოლას. Ai ხმალა მოღებული ბრძოლას, ალბათ საკუთარი თავის მიმართ, ხო? Საკუთარ თავზე იწყებთ მუშაობას. Საკუთარ თავზე იწყებთ მუშაობას მენტალურად ვითარდებით. Da, იწყებთ რაღაცას აკეთ გადიხართ ძალიან კარგი გადიხართ ამ ურთიერთობიდან და ეს იცით რას ნიშნავს რომ საკუთარ თავს უშველით ყველაფერი აი სიტუაცია რო იყვენ რო დასაწყისში თქვით ეს დღეებიც გაივლის წარსულში გადადის აი წარსულში გადადის სადაც არაშობს გასლას ჯობს აი ესე წარსულში გადადის თქვენ გადიხართ აი ამ სივრცეს ტოვებთ ეს უკვე ძალიან კარგია. Მოდით ნახოთ, აბა სამყარო რა ბონუსებს გამოგიგზავნით. Ამის პასუხად ნახოთ. Სამყარო რა ბონუსებს გამოგიგზავნით ამის პასუხად. Ნახოთ. Ჯერ თქვენ ფიქრობთ, აი ნახეთ ფიქრის რეჟიმში ხართ. Ფიქრის რეჟიმში ახლა კარტი მაჩვენებს მე იმ გზას. Რა გზასაც თქვენ გაივლით. Ფიქრის რეჟიმი. Აი აქ ჩანს კვერთხების დედოფალი. Კვერთხების დედოფალი. Ნახეთ, ეს ქალბატონებისთვის ნიშნავს, რომ გაძლიერებული ხართ თქვენ ძალიან უმაღლეს დონეზე და მამაკაცებისთვის კი ნიშნავს, რომ აი ეს თქვენი შეყარებული, როგორც აი დემონი ქალი, როგორც მისტიური ქალი ისე მოქმედებდა თქვენზე. Ხო გესმით? Აი. Აბა ნახოთ შემდეგ გამარჯვება ამ სიტუაციაზე. Კი ბატონო, გამარჯვება, აი, მიზნის მიღწევა თქვენი. Მაგრამ რა არის იცით? Თქვენ იმარჯვებთ ამ სიტუაციაში და ოი რა კარგია, აი ნახეთ ეს არკანიც მიყურებს. Თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი. Განახლება ხდება თქვენი ცხოვრების, თქვენი ენერგეტიკული ენერგოინფორმაციული ველის, რაღაცა ესეთი სიტუაციებისგან, რომელიც გართმევდა თქვენ ენერგიას. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Თქვენი მსვლელობა სინათლისკენ, მანამდე თქვენ სიგნალებში იყავით. Აი ეხლა უკვე სინათლისკენ დაიწყეთ თქვენ სვლა. Და ვნახოთ ეს სინათლე როგორ ჩანს ტაროში როგორ ჩანს თქვენი ეს სინათლე ნახოთ და სხვადასხვა ღვთის დიდი შეწევნა გექნებათ. Როცა ადამიანი საკუთარ თავს ამოიყვანს ჭაობიდან საკუთარი ნებით სამყარო ამას ძალიან აფასებს. Ნახეთ რამ ხელა ბედნიერება მოდის თქვენკენ. Აი თქვენი მსვლელობა სინათლისკენ, ანუ ამთავრებთ იმ დემონურ ცხოვრებაში ყოფნას, იმ ძილღვიძილში ყოფნას, ასე ვთქვათ, და ენერგიას რომ კარგავდით, რაღაც უაზროთ რაზედაც დამოკიდებული იყავით თქვენ, არა აქვს მნიშვნელობა, რაზე იყავით დამოკიდებული. Შეიძლება სასმელზე იყოს ადამიანი დამოკიდებული. Შეიძლება ნარკოტიკზე, შეიძლება ქურდბაცაცობაზე იყოს დამოკიდებული, შეიძლება ტოტალიზატორზე. Თქვენ შემთხვევაში თქვენ იყავით დამოკიდებული აქ როგორც გამოჩნდა, სიყვარული ურთიერთობაზე იყავით დამოკიდებული. Ხო, მოკლედ, აი ეს მთავრდება ეს თქვენი მსვლელობა სინათლისკენ და ნახეთ, ბონუსიც გამოჩნდა. Დიდი ბედნიერება მოიჩქარეს თქვენკენ და ეს ბედნიერება რა იქნება, ეხლა აქ აღარ დავა კონკრეტები, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. Ეს ბედნიერება უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გამოიყენებთ, როგორ განავითარებთ, ხო გესმით? Აი ამ წარსულის გამოცდილების გამოყენებით იმედია, რომ თქვენ თქვენ ცხოვრებას წაიყვანთ აი ასეთი ბედნიერი გზით. Თქვენ ამ გამოცდილებას გამოიყენებთ ძალიან ჭკვიანურად და იქნებით ბედნიერი ისეც როგორსაც იმსახურებთ სამყაროდან. Აი ჩემო დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ალაიქეთ თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. Ვიმეორებ 599-577-343.
WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და დამიმესიჯოთ. თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და შეიარაღებულიც. Minda gisurot ჯანმრთელობა, bedinereba, kargat qopna da ftishetsevna khonodet. Momoval shekhvadramde.